ბებიკო აკეთებს ჭადებს. ნიშუ არ გვაქვს და მუშმალას ფოთლებზე სვამს. ყვითელ ჭადს. ხო და რას ვხარშავთ კიდე? კიდე ღორის ხორცს. ესე დაასკუპა აგერ ლამაზად, ამგერ შესვამს ახლა დუხოვკაში. ასე დაასკუპა. ეს კარგად მარკია იმისთვის. აგერ ღორის ხორცი, დამარილებული შაშხი გემრიელად ჩაადგა დედიკო, ჭადზე იქნება უგემრიელესი. აგერ ხორცი ერთი წყალი გამოუცვალე ხო და ედა? ხო და მეორე ჩაადგა რომ მარილი არ ქონდეს. ძალიან მარილიანი არ არის ჯანმრთელობისთვის სასარგებლო. მაგრამ ჭადზე გემრიელია. ჭადები და ღორის ხორცი მივირთვით და ახლა ვაკეთებ კექსს. რამდენად კაი გამომივა არ ვიცი, ბოლოში ნახავთ, მაგრამ გავამზადე აგერ ყველაფერი, შაქარი, ფორთოხლის გახეხილი ფორთოხალი გაურიე, კარაქი, 300 გრამამდე პურის ფქვილი, ეს არა გამაფხვიერებელი, ფორთოხალი და ლიმონი გაურიე შიგნით და ოთხი კვერცხი. ხო და იმედია უგემრიელესი კექსი გამოგივა და იმას რა ქვია, ღორის ხორცს დავაყოლებთ გემრიელ ნამცხვარს. ჩავაყაროთ შაქარი. დავუმატე მაწონი. ახლა დავამატოთ ფქვილი, ნახევარი და ცოტა ფორთოხლის წვენი. დავამატე ფქვილი. მგონი მეტი არ დაჭირდება. ხო. და ფორთოხალი, რაც დამრჩა წვენი. მზადაა ჩვენი კექსის ცომი, აბა ვნახო. მე ასეთი სისქისაა. ცოტა დავამატებ ფქვილი, იმიტომ რომ რაღაცა თხელი მომეჩვენა. ხო და ვნახოთ ახლა ჩავასხამ ფორმაში და რა გამოვა. იმედია გემრიელი იქნება. ესეთი გამოვიდა ჩვენი კექსი. ახლა დავჭრი და ვნახავ როგორ იქნება. ცოტა რაც აქეთ მხარეს არ ამოვიდა, აქეთ ამოსულია და გასკდა სავით. მაგრამ ძალიან ლამაზად და გემრიელად გამოიყურება. დედა რა ამყელა არის, მაგი არ ამღელა მოჭერი. გასუქდები. ძალიან გემრიელი გამოვიდა, აი ასე. ცოტა აქეთ მხარეს რაც ესე არ ამევიდა, მაგრამ უგემრიელესია.